წალეს ტელეკრიშიდან ჩამოსულეს ჩალოზიდან ჩამოდიოდა ჩვენ იმანზე და ხან ჩამოინგრა ხელი ჩავიდა აგეთ როიალში წალი ქვემოთ მეზობელს ჩავიდა წალი ბექახოვნტი ბათუმში რუსთაველის ქუჩაზე ოჯახთან ერთად ცხოვრობს უცნობი ფირმის მიერ მათი სახურავი შეკეთებისას სახში წვიმის წყალი ჩავიდა და ვიდრე სარემონტო სამუშაოებს დაიწყებდნენ წყალი ჩამოდიოდა თქვენთან არა მოგვიანებით გაირკვა რომ ხლონტების საცხოვრებელი სახლი ძველი ბათუმის რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში რემონტდებოდა თუმცა ამის შესახებ დაზარალებულებს ბათუმის მერია მხოლოდ წყლის ჩასვლის შემდეგ შეატყობინა და ზარალის ანაზღაურებას დაპირდა ძველი ბათუმის რეაბილიტაციის პროგრამა მიმდინარე წელს დაიწყო პროგრამის ბიუჯეტი 25 მილიონი ლარია და სარესტავრაციო სამუშაოებს მოიცავს სამუშაოების შემსრულებელ ფირმებთან გაფორმებული ხელშეკრულებები ბათუმის მერიას გასაიდუმლოებული აქვს რამდენიმე წერილის გაგზავნის მიუხედავად ხელშეკრულებები არ მოგვაწოდეს. ბათუმის მერიაში მისულებს ხელშეკრულებების დედანში გაცნობის უფლებაც არ მოგვეცა. მერმა დაპირებულ ინტერვიუზეც უარი გვითხრა და საჯარო ინფორმაციის თბილისში გამოგზავნას დაკვირდა. თქვენი ციტრო საჯარო ინფორმაცია, რომელიც ინახება ექვემდებარება დაუყოვნებლივ გაცნობას. ვითხოვ იმ ჩემი უფლების განხორციელებას, რასაც კანონი მანიჭებს. მერისგან მიღებული დაპირების შემდეგ ერთვეზე მეტი გავიდა, თუმცა ხელშეკრულებები არ მოგვაწოდეს. ბათუმის მერი ერთ-ერთ საგაზეთო ინტერვიუში ამბობს, რომ რეაბილიტირების პროგრამა შეპესე ანაგი და შეპესე კრეატივ იმპრეშენ კავკასუსი ასრულებს და მათ რამდენიმე მილიონიანი შეკვეთა ტენდერის გარეშე ერთპირთან მოლაპარაკების წესით მიიღეს. ჩვენს მიერ ფარულად გაკეთებულ ჩანაწერში მერი ამ ინფორმაციას ადასტურებს. და რა წესით დაიდო მათთან ხელშეკრულება? ერთ-ერთი მოლაპარაკების შესაბამისი ორგანოებიდან გვაქვს თანხმობა, ჩვენ თანხმობის საფუძველზე დაფუნდა ხელშეკრულება რა. საინტერესოა, რატომ აირჩია მერიამ შესყიდვის ეს ფორმა, როცა კანონმდებლობა 100.000 ლარზე ზემოთ თანხის სახელმწიფო შესყიდვის განსახორციელებლად ტენდერის ფორმას ადგენს. ერთპირთან მოლაპარაკების წესი კი მხოლოდ განსაკუთრებულ, ფორსმაჟორულ სიტუაციაში გამოიყენება. რატომ იყო ამ თანხის გახარჯვა გადაუდებელი და დაუგეგმავი, როცა რეაბილიტაციის პროგრამაზე ბათუმის მერიას თანხის ნაწილი ჯერ კიდევ გასული წლის ბიუჯეტში ჰქონდა? მერიაში რამდენიმე თვით ადრე იცოდნენ, რომ რეაბილიტაცია უნდა დაწყებულიყო. ტენდერის 20 დღიანი ვადა ამაში ხელშეკრულებით და 20 დღეა საბუთების მისაღებად. გაკეთების ფორმა შეიძლება შეიძლება. არა, როგორ კითხვა პასუხი. კითხვა პასუხი. გაკეთება შესაძლებელი ყოფილიყო, გამოაცხადებდით ტენდერს. გამოაცხადა, არ იმიტომ არ გამოაცხადა ტენდერი, რომ შეუძლებელი. მას შემდეგ, რაც ბათუმის მერისთვის საკურორტო სეზონი მოულოდნელად მოახლოვდა, მერმა ფირმების შერჩევა დაიწყო. არჩევანი რატომღაც ზემოხსენებულ შეპესე ანაგზე და კრეატივ იმპრეშენ კავკასუსზე შეაჩერა. იურისტ ექსპერტი ირაკლი ცნობილაძე ამბობს, რომ გადაწყვეტილება თუ რატომ აირჩია მერმა მაინც და მაინც ეს ფირმები, შესაბამის ადმინისტრაციულ აქტში უნდა იყოს დასაბუთებული. აღნიშნულ აქტში უნდა იქნეს ჩადებული, უნდა იქნეს გაწერილი, თუ რატომ დებს სახელმწიფო კონკრეტულ პირთან ხელშეკრულებას. რატომ ერთ პირთან ხდება ამ ხელშეკრულების გაფორმება და არა მეორესთან? რატო არის უკეთესი ამ პიროვნებასთან ამ ხელშეკრულების დადება და არ უდებ ხელშეკრულებას სხვა პიროვნებასთან? აქტი, სადაც დასაბუთებული იქნებოდა თუ რატომ შეარჩიეს ეს ფირმები, მერიიდან არ მოგვაწოდეს. ამ ფირმების შესახებ აჭარის უმაღლესი საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე საინტერესო ინფორმაცია მოვიძიეთ, სადაც აღნიშნულია, რომ შეპესე ანაგმა თითქმის 95.000 ლარი, ხოლო კრეატივ იმპრეშენ კავკასუსმა თითქმის 100.000 ლარი გადაურიცხა ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. ფირმებმა ნაციონალებს თანხა მერიის მიერ რამდენიმე მილიონიანი შეკვეთის მიღებამდე ცოტა ხნით ადრე შეწირეს. ფორმა, ვინაიდან მართველი პარტიის დამფინანსებლები არიან, ამიტომ კო არ გაუფორმეთ მაინდამ. და რა პრინციპით შეიძლება მაინდამ აი ანაგიდან იყოს? ანუ მასე და ტენდერო გამოგვეცხადებინა, შანსი არ იყო რომ მასე უკეთეს ფირმებს შემოედანა. შანსი ყველაფრის არის, მაგრამ ტენდერის გამოცხადება ვერ ხერხდებოდა სხვადასხვა მიზეზების გამო და ამიტომაც გადაწყდა რომ ერთ-ერთი მოლაპარაკებების განხორციელებული რომ აღიშეს. ჩვენ შეპესე ანაგის წარმომადგენელსაც შევხვდით. მერიასთან გაფორმებული ხელშეკრულებები არც ფირმაში გვაჩვენეს. ანაგის მენეჯერმა ინტერვიუზე უარი გვითხრა, მაგრამ ჩვენთვის საინტერესო კითხვებზე მაინც გვიპასუხა. 2008 წელს ნაციონალურ მოძრაობას ანაგმა ჯამში შეწირა სადღაც 120.000 ლარი. ჩვენ ხარ თუ არა ამის საქმის ქუჩა? ლარი შეწირა, აქ არის 100.000 აჭარის არჩევნებზე. დაახლოებით 100.000, 95.000. ეს არის ოფიციალურ CSKO-ს ვებგვერდიდან ამოღებული ინფორმაცია. თქვენ ზიანს საბუთში საუბარი ამ ჩანაწერში? ანაგი ჩვენ მისამართებში.
Anagis managerma sahemtsiposgan miqebuli kidev erti daqvetis shesakhebats isaubra. Naționalul მოძრაობის მეორე დამფინანსებლის Creative Impression Caucasus-ის ხელმძღვანელმა მოუცლობის მოტივი ჩვენთან საუბარი არის სურვა. Მის მთანაშემწემ ჩვენი კოორდინატები დაიტოვა, მაგრამ აღარ შეგხმიანებია. Studio monitor. Აჭარის უმაღლესი საარჩევნო კომისიის მონაცემებით ნაციონალური მოძრაობის კიდევ ერთი დამფინანსებელი აჭარის არჩევნებში შეპესე გუმბათი ერთია. Მის მიერ ნაციონალებისთვის შენაწილი თანხა 99000 ლარს შეადგენს. Ნიშანდობლივია ის, რომ ამ კომპანიის შესრულებულია ბათუმის მერიის და საქალაქო სამსახურების შენობების რემონტი. Თქვენმა კომპანიამ ნაციონალურ მოძრაობას შეწირა 99882 ლარი 2008 წელს. სიმართლე ახლა მე რობინებს ეხებოდეს და რაღაც ასეთი ყველაფერი ვიცი რა მე ეს მე ნამდვილად არ ვიცი რა. Batumi საგადასახადო ინსპექციის მონაცემებით, ნაციონალებისთვის 99000 ლარის გადარიცხვიდან რამდენიმე თვეში, გუმბათი ერთის ქონება ვადაგადაცილებული გადასახადების გადაუხდელობის გამო დააყადაღეს. Კითხვას თუ პარტიისთვის შესაწირი თანხა გააჩნდათ საგადასახადო დავალიანება რატომ დაუგროვდათ, გუმბათში არაპირდაპირ პასუხობენ. ეხლა ჩვენ ხომ და ეს ჯარიმი რა საგადასახადოში 320000 ლარი ბოლოს რა ეხლა ეს არის 30 მარტის მონაცემები. Mașină nu ți-am dat. Dar gofteva, parcă asociația ta și gofteva. Batumis Meris, Sagazeto interviu-dan irkveva, rom zemot chamotrulma firmebma am წლის განმავლობაში 10 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სახელმწიფო დაკვეთა მიიღეს. Საინტერესოა, რატომ ასაიდუმლოებენ მერიაში ამ დაკვეთებთან დაკავშირებით არსებულ დოკუმენტაციას, რომელიც ფარდას ახდიდა თუ რატომ აირჩიეს სამუშაოების შემსრულებელ მხოლოდ ის ფირმები, რომლებიც მართველ პარტიას აფინანსებენ. Გასაიდუმლოებული ხელშეკრულებები ჩვენ მაინც მოვიპოვეთ. ხელშეკრულებები დასტურდება, რომ რამდენიმე მილიონიანი დაკვეთა სწორედ ზემოხსენებულმა ფირმებმა მიიღეს. ყველა ხელშეკრულებაში ერთი ნიშანდობლივი ჩანაწერია. ბათუმის მერია ფირმებს ავალდებულებს სამღებრო სამუშაოები მხოლოდ და მხოლოდ კაპაროლის ფირმის აღებავებით შეასრულონ. ასეთი დავალება იურისტებს კანონდარღვევად მიაჩნიათ. Სახელმწიფოს მხრიდან კონკრეტული ფირმის მითითება ეს ბადებს, რომ სახელმწიფო არის მიკერძოებული და არსებობს კორუფციის ნიშნები. Ანუ სახელმწიფო დაინტერესებული არის კონკრეტული ფირმის, კონკრეტული საქონლის გასაღებით. Მართველი პარტიის დამფინანსებელი ფირმებისთვის სახელმწიფო დაკვეთის საეჭო პირობებში გადაცემა მხოლოდ ბათუმში არ ხდება. ანალოგიური მდგომარეობაა ქუთაისშიც. 2007 წლის დეკემბერში, როცა მთელი ქვეყნის მასშტაბით 2008 წლის 5 იანვრის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის მზადება მიმდინარეობდა, ხელისუფლებამ ახალი პროგრამა პენსიონერების მედიკამენტებით უზრუნველყოფა წამოიწყო. მაშინ 25 ლარიანი ვაუჩერები სააფთიაქო ქსელებმა, ავერსიმ და პსპმ დაარიგეს. ამ შეკვეთის განხორციელების პერიოდში ორივე ფირმამ ნაციონალური მოძრაობა 100000 ლარი დააფინანსეს. Ქუთაისში ამ პროგრამისთვის 755000 ლარი იყო გამოყოფილი, რომელიც ქუთაისის მერმა კანონდარღვევით გადასცა სააფთიაქო ქსელებს, პსპსა და ავერსის. ეს საკითხი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ შეისწავლა. მერის მიერ თანხის კონკურსის წესით განკარგვას უკანონოდ მიიჩნევს ასოციაციის იურისტი თათული თოდუა. სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონი ითვალისწინებს სახელმწიფო შესყიდვის მხოლოდ სამ ფორმას, ეს არის ტენდერი, ფასთა კოტირება და ერთთან მოლაპარაკება და კონკურსი როგორც შესყიდვის ფორმა ამ კანონით გათვალისწინებული არ არის. შესაბამისად გაუგებარია თუ რა სამართლებრივ საფუძვლებს ეყრდნობა ქუთაისის მერის მიერ გამოცემული ბრძანება და კონკრეტულად რომელ კანონს დაეყრდნო იგი, რასაც მან კონკურსი გამოაცხადა. ბუნებაში ესეთი კანონი არ არსებობს. ამ კონკურსზე საუბარი ქუთაისის მერმა ნუგზარ შამუგიამ არის სურვა. Მერის იურიდიული სამსახურის უფროსი ვერასახელებს კანონს, რომელიც ქუთაისის მერს სახელმწიფო შესყიდვის კონკურსით განხორციელების უფლებას აძლევს. სწორად თუ გავიგე, ეს არ იყო სახელმწიფო შესყიდვა. Არა, თქმა უნდა, არ ყოფილა სახელმწიფო შესყიდვა. Ეს იყო უფრო უფლების მოპოვება კიდე მეორება, რომელიც მოიპოვა ამ ორმა კომპანიამ და განხორციელეს მერე თავისთავად. Ახლა კომენტარებს თუ ნახავთ, შეიძლება მივაგნოთ, სადაც წერია, რომ ეს არის როგორც აღნიშნე თავში რო თქვი რა რაღაც უფლების მოპოვების კუთხით. ეს წერია რომ ამის ამ ანუ კანონის და სამართლის ანალოგიით შეიძლება მივიდეთ მაგამდე. Არა უფლების მოპოვება, არამედ მომსახურების შეძენა, ესე პოპულარულ ენაზე რო ვთქვა, უნდა მოხდარიყო სახელმწიფოს მხრიდან. რასაც კანონი უწოდებს
სახელმწიფო შესყიდვებს. Იურისტების განმარტებით ქუთაისის მერმა ზემოხსენებული კონკურსის გამოცხადებით უფლება მოსილებას გადაამეტა, რაც სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. Შეიძლება ითქვეს ამ აქტის ანალიზით, რომ უფლება მოსილება მერმა თავის უფლება მოსილებას გადაამეტა. Ანუ ამ შემთხვევაში, უფლება მოსილების გადამეტების შემთხვევაში უნდა დადგეს და შესაბამისი დანაშაულის ნიშნების არსებობის შემთხვევაში უნდა დადგეს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საფუძველი. Asociației juristema აღმოაჩინეს, რომ ქუთაისის მერია სახელმწიფოდან თანხის მიღებაც და განკარგვაც ორ დღეში მოუსწრიათ. Ერთი რიცხვი 17 დეკემბრითაა დათარიღებული ყველა ძირითადი დოკუმენტი. Საქართველოს მთავრობის 17 დეკემბრის განკარგულების საფუძველზე იმავე დღეს ქუთაისის მერმა გამოსცა ბრძანება, შექმნა საკონკურსო კომისია. Საკონკურსო კომისიას კონკრეტულად საქალაქო სამსახურის უფროსი დაავალა კონკურსის შესახებ განცხადების ტექსტის მომზადება, მისი გამოქვეყნება გაზეთ 24 საათში, რამდენიც ნორმით არ უნდა იყოს ეს განცხადებაც 24 საათის 17 დეკემბრის ნომერშია გამოქვეყნებული. Ძირითადი აქტების ერთ დღეში მომზადება დამაჯერებელი იქნებოდა და ქუთაისის მერის განუსაზღვრელ შრომის მოყვარეობაზე იმეთყველებდა. Საეჭოდ რომ არ ემთხეოდეს ქუთაისის მერის მიერ 17 დეკემბრის გამოცემული განკარგულების იმავე დღის 24 საათში გამოქვეყნება. Am adgris ეგრეთ წოდებული gazetebis birja ეწოდება და ყველა გამოცემის ახალი ნომერი პირველად დაგხვდება. Დღეს 4 ივნისია, დილის 6 საათი. Gazeti 24 საათი უკვე გამოსულია და გასაყიდათად მზად არის. Საინტერესოა როგორ მოხდა ქუთაისის მერის 17 დეკემბრის ბრძანება იმავე დღის gazetchi. Როცა gazeti დილის 6 საათზე გასაყიდად გამოტანილია, ქუთაისის მერის სამუშაო საათები კი დილის 9 საათზე იწყება. Აი ეს შეიძლება იყოს ქუთაისის მერიის შემართებას მოვლენებისთვის წინ რამდენიმე საათით გაესწრო არც საკრებულო ჩამორჩა. პირიქით მათ ჯერ არ გამოყოფილი 755,000 ლარი წინასწარ განკარგეს. 2007 წლის 14 დეკემბერს, ანუ 3 დღით ადრე, სანამ მთავრობა გამოყოფდა შესაბამის თანხას, საკრებულო მიიღო დადგენილება, რომელთაც აღნიშნული თანხა გამოიღო და პროგრამის განხორციელებაზე კონტროლი დაევალა მერის ჯანმრთელობის დაცვის, სოციალური მომსახურებისა და იძულებით გადაადგილებულ პირთა საქალაქო სამსახურს. Ქუთაისის მთავრობის ასეთი არაბუნებრივი სისწრაფე კარს მომდგარი საპრეზიდენტო არჩევნებით შეიძლება აიხსნას. Იმ დროინდელ პრესას და სამთავრობო ვებგვერდებს თუ გადავხედავთ, ნახავთ, რომ მედიკამენტების დარიგება საპრეზიდენტო პროგრამად მოიხსენიებოდა. საპრეზიდენტო პროგრამას კი ფასი მხოლოდ საპრეზიდენტო არჩევნებამდე შეიძლება ქონოდა. იქნება მხოლოდ ერთი. განვითარება შენებლობა. ეს იყო საპრეზიდენტო პროგრამა. საპრეზიდენტო არ ვიცი, ახლა იქ საპრეზიდენტო რას თუ ეს არც არ ფიგურირებს. არც ხელშეკრულებაში ჩვენთვის ეს იყო მედიკამენტებით დახმარების პროგრამა პენსიონერებისთვის. Საპრეზიდენტო არჩევნებს ეს არ უკავშირდებოდა, იმიტომ რომ ახლა არჩევნები მანამდეც იყო, შემდეგაც იყო. 100,000 ლარზემოთ თანხის მომსახურების შესყიდვაზე კანონით ტენდერი უნდა გამოცხადებულიყო. კანონმდებლობა კი ტენდერის შემთხვევაში საბუთების შეტანის 20-დღიან ვადას ითვალისწინებს. Თუ ქუთაისის მერი კანონს დაიცავდა და ტენდერს გამოაცხადებდა, ტენდერის საბოლოო შედეგი დაახლოებით 10 იანვრისთვის გამოცხადდებოდა. Რა დროსაც საპრეზიდენტო არჩევნები უკვე ჩატარებული იქნებოდა და პენსიონერებისთვის მედიკამენტების დარიგებით საარჩევნო პიარს ვერავინ გაიკეთებს. შემდეგი ისტორია ყველაზე მასშტაბურია. გზების მშენებლობაზე კანონდარღვევით ჩატარებულ ტენდერში გამარჯვებულმა შეპეს ზიმომ სახელმწიფოსგან 46 მილიონი ლარი მიიღო. ნაციონალურ მოძრაობას კი სამჯერ 100,000 ლარი, ჯამში 300,000 ლარი გადაურიცხა. ŠPS ზიმომ ჩხაროსნული ტრასის ნატახტარი აღაიანის მონაკვეთის სამშენებლო სამუშაოების შეასრულა. Პირველი დარღვევა ტენდერის გამოცხადებისთანავე დაფიქსირდა. განაცხადის საერთაშორისო პრესაში არ დაიბეჭდა. Ჩვენ შემთხვევაში ეს არ მოხდა და მხოლოდ 24 საათში და გაზეთ მესენჯერში გამოქვეყნდა განცხადება და ეს გაზეთები მხოლოდ საქართველოს მასშტაბით ვრცელდება და სრულად საქართველოს მასშტაბითაც არ ვრცელდება. ეს ძალიან ვიწრო გავრცელება იყო, ასე ვთქვათ, პირველი დარღვევა ეს იყო. Tamar Chugoshvilma satendero dokumentatsiis shestavlisas bevri saintereso ra magmuachina. Tenderchi gamarjebuli kompaniis tsinadadeba Shipus Zimos tsinadadeba iqo ert-erti qvelaze dzviri. Titon Zimos tsinadadeba iqo 46 million larze lars aghemateboda. Kholo Shipus Dudago Technologies shetavazeba satqats 32 million takhlobit 32 millionis farglebshi iqo meti ara. Anu bevrat upro naklebi vidre sabolo jamshi tenderši gamarjebuli kompaniis tsinadadeba. Satendero dokumentatsiis mikhedvit ČPS Dudago Technologies liderobda, romelits satendero komisiam tenderiden saeჭo vitarebashi mokhsna.
Titkos am companie, marți armoedgina, ertertii documenti, rast tehnicuri sahis documenti, romeli sundați armoedgina, tumța rogurți ce am obiculit, este documenti, arți armoedgina, arți certma pretendent, ma romeli smonați lupta. Tender și da, sua companie bismi mart, uproșem cu nerebeli, cu asta, cu comisia, sua pretendent bismi mart, și cu aru ara ușa, sua documenti arariz, da, am și pus de dagă tehnologii smi mart, cu aru, s-ar sta ușa beli dar uva, da, da, cam o etișo se companie tenders. Tenderis documentații, tirku, varom tender și romelic, asfalti safaris moțco bazei, o gamut hadebuli, Betonii saparis moțgobit țină de bam ca imarjo. Betonii zgzis proiecti tenderis da sa slu șepese zimum țar muadgin. Ce-n qualazem țire pasianii sa tenderu țină de debi țar muadgins, șepese dudagu tehnologiis ertert hemzgoanel șeuhtit. Ma dico proiecti da sa slu gza. Normalze ce-n gavidit, da gavim arjo. Da vii ca uim polonere gzatro, șe gwe slu pe sa mușo. Mere, es proiect alternativă. Și aici ora betonis. Da, betonis bune alternativă. Variant, dacă e sau că la biomul de la. În momentul în care s-a ertut alfonta. E dar este prezidentul, sunt pleba, sunt prezident. Rău, ce-a fost în 10 tonă, e un petis variant. Da, ca da, e ses, da, primitul Arsenal, ce e prezident ce ulu. Informația s-a rămas dudagut tehnologit, enderit, în meure etapze, în mohsmes, companii s-au rămas geneli arada sturips. Are cam o utișivă, rara, uiți, unde e tram. Ce e? Volum de gavi margit, mă întâlnesc. Aba s-a avut drau. O să dai cut pentru mine, lara. Da, vei lupta bunit, ca și cum nu ești dator. Asta e gavi margit, vei lupta dorit. Asta e gavi margit, dorit companie. Ce e gavi margit? Mara, mere. Nu mai știu, stau azis, ce e taurul vostru, modi. Როგორც ირკვევა, ტენდერის შედეგი მართლაც ხელოვნურად შეიცვალა. Მოგვიანებით ზიმოს მიერ აშენებული გზა წინასაარჩევნო სწორედ პრეზიდენტობის კანდიდატმა მიხეილ სააკაშვილმა გახსნა. Იმ არჩევნებში სააკაშვილის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დამფინანსებელი კი ქართულ-რუსული კომპანია შეპესე ზიმო იყო. Misi 40% ის წილის მფლობელი არის ჩიპოს სტროიმოსტი, რომელიც არის რუსეთში დაფუძნებული კომპანია, ხოლო 10 დარჩენილი 10% მფლობელები არიან სხვადასხვა ფიზიკური პირები. Am compania, როგორც ჩვენ გავარკვიეთ, 2006 და 2007 წლებში, ანუ ზუსტად იმ პერიოდში, სანამ ამ გზას აშენებდა, ასე ვთქვათ, ანუ ამ ტენდერის მოგების შედეგად მომსახურებას უწევდა სახელმწიფოს, მან 400,000 ლარი, მან და მისმა ქვეკონტრაქტორმა კომპანიამ 400,000 ლარი ჩაურიცხეს პოლიტიკურ გაერთიანება ნაციონალურ მოძრაობას. Რატომ მიიღებენ სახელმწიფოსგან კანონდარღვევით მილიონობით ლარის დაკვეთა სწორედ ის ფირმები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობას აფინანსებენ? Ამ კითხვით ჩვენ პარტიის გენერალურ მდივანს ზურაბ მელიქიშვილს მივმართეთ. მან პასუხისთვის ერთი დღე მოითხოვა, შემდეგ კი კომენტარზე უარი გვითხრა. Ჩვენ ვამზადებთ სიუჟეტს ასეთ ფირმებზე და ასეთ ტენდერებზე და გვინდოდა, რომ თქვენთვის გვეთხოვა პარტია რაიმე პოზიციას ხო არ დააფიქსირებდა. ხვალისთვის უნდა დამირეკოთ რა. კი ბატონო, არ არის. თუ გავაკეთეთ კომენტარს, მაგრამ ნებისმიერ დოკუმენტს რამდენადაც ხელგაშლილია ნაციონალური ხელისუფლება კანონდარღვევით სახელმწიფო დაკვეთების დარიგებაში, იმდენად გულუხვები არიან მათი დამფინანსებლები. 2006 წლიდან დღემდე ნაციონალური მოძრაობის მიერ მიღებული და დახარჯული შემოწირულობა ჯამში 26 მილიონ ლარს შეადგენს.